ბრუნდებით სტუდიაში და სტუმრად გვყავს ჩვენი უფროსი მეგობარი და ძალიან საინტერესო რესპონდენტი ბატონი დემურ გეორხელიძე. ბატონ დემურ, ქრისტე აღსდგა. გეშმარიტოთ. გეშმარიტოთ. გმადლობთ, რომ დაგვდეთ პატივი და მოგზანდით ჩვენ სტუდიაში. ეს არ არის პირველი შემთხვევა ჩვენთან სტუმრობისა და თქვენ მოგეხსენებათ, რომ გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ განვიხილავთ ხოლმე აქტუალური ახალი ამბების პრეისკურანტს და სტუმარს ვაძლევთ არჩევანს, რომელი თემა აინტერესებს მას უფრო, რათა უფრო დეტალურად ილაპარაკოს მასზე. მას ასე, დღევანდელი ჩვენი მენიუ შედგება შემდეგი საკითხებისაგან. პირველი, საპარლამენტო უმრავლესობამ დაძლია პრეზიდენტ ზურაბიშვილის ვეტო. მეორე, უკრაინელი პოლიტოლოგი უკრაინასა და საქართველოზე წერს, რომ აი ხო ხედავთ, საქართველო არიო ინსტრუმენტი დასავლეთის ხელშიო და მიიღო პირველი გაფრთხილებებიო დასავლეთისგანო. მე ბოლომდე ვერ გავიგე რა მოტივაციით წერს ეს ადამიანი ამას, მაგრამ იქნებ თქვენ გაგავარკვიოთ. ოლაფ შოლცი, გერმანიის კანცლერი, ამბობს, რომ უკრაინაო ნატოს წევრი, როგორც ჩანს, 30 წელი ვერ გახდებაო, ეთყობა საკმარისად არ შეაკლეს უკრაინელი ხალხი ამ ქიმერას. მეოთხე ახალი ამბავი, რუსეთ-უკრაინის ომი და დასავლური პოზიციები მასთან მიმართებაში. პოლონეთმა არ უნდა გამორიცხოს უკრაინაში სამხედროების გაგზავნა. ამის შესახებ პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რადოსლავ სიკორსკი იძახის და არა კონკრეტებს რას გულისხმობს ამაში. ნუ, საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადებებზე ჩვენ დიდი ხანია ვიცით, როცა ის იმუქრება, რომ ფრანგი ჯარისკაცები უშუალოდ შესაძლოა ჩაერთონ ომში. და მეხუთე არის ევროკავშირის მიერ ისრაელისათვის სანქციების დაწესებაზე მსჯელობა. ეს არ ახალია ევროკავშირის სხვა ქვეყნების შემთხვევაში, მაგრამ ეს დისკურსი ბოლო დღეებში განსაკუთრებით გამწვავდა. რა მოგწონთ ამ პრეისკურანტში, ბატონო დემურ, რიდან დავიწყოთ, რად ვართ გამოხვეთ? მე მგონი ყველაფერი ერთად არის, თქვენ როგორ ძინებებთ. მე არ ფიქრობ, რომ დღევანდელი სიტუაციაში რაღაც პროცესი ხდება იზოლირებულად, არ ხდება. ასე მათ შორის საქართველოში რაც ხდება, აბსოლუტურად გამოძახილია გეოპოლიტიკური პროცესებისა. ამიტომ თქვენ როგორ ძინებებთ, მე ფიქრობ, რაღაც ურთიერთკავშირებს ყველგან მოძებნით მათ შორის საქართველოში მიმდინარე პროცესებთან, რომელიც მე ფიქრობ, რომ ქართული საზოგადოება უდიდეს შეცდომაშია შეყვანილი, თუ რა პროცესი მიდის. კეთილი და პატიოსანი, მაშინ იქნებ ამითი დავიწყოთ და ჩვენ ინტერესით მოგისმენთ. მოდით პირველი რაც უნდა ვთქვათ, რაზეა დაპირისპირება? ან ეს დაპირისპირება არის წმინდა ქართული შიგა პოლიტიკური პროცესი, თუ რაღაც სხვა მიზეზები არსებობს? ცხადი, ეს არ არის შიგა პროცესი, ეს არამარტო არ არის შიგა პროცესი, მე ვეცდები რაღაც დონეზე რისი თქმად შეიძლება, ეს საერთოდ არ არის შიდა პროცესი და კარგად ორგანიზებული, შესანიშნავად დაფინანსებული პროცესია, რომელსაც თავისი მიზნები აქვს. ეს არის გეოპოლიტიკური დაპირისპირების შენიღბა. გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაში კი საქართველოზე და სამხრეთ კავკასიაზე გავლენებისთვის ბრძოლა არის. ღია ტექსტი, რომელიც დაიბეჭდა ევროპის მთავარ გაზეთებში, შეერთებულ შტატებში, არერთმა ცნობილმა ამერიკელმა, მათ შორის სპეცსამსახურებთან დაკავშირებულებმა, ძალიან ძლიერმა ანალიტიკოსებმა პირდაპირ შეაფასეს და სახელი დაარქვეს, რა ხდება თბილისში. ეს არის დასავლეთის მცდელობა შეინარჩუნოს გავლენა საქართველოზე თავისი პროქსი ჯგუფების მეშვეობით და ეს არის რუსეთის ხისტი პოზიცია, რომ არ დაუშვას დასავლეთის გავლენა
ამ რეგიონში, იმიტომ რომ რუსებისთვის, როგორც ისინი ხედავენ, ეს არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი არე. ესე იგი, რა მოგწონს ჩვენ აქ და რა არ მოგწონს, ეს არის მეასე ხარისხოვანი და აგრეთვე ეს პროცესი როგორ არის ტრანსფორმირებული ქართულ რეალობაში და რითია შენიღბული. ავიღოთ თუ გნებავთ ქვეყნის ერთ-ერთი უდიდესი თავარი თანამდებობის პირის პრეზიდენტის ლექსიკა. ჩვენ არის და რუსეთის მონობა, ანუ არ შევიდეთ რუსეთში და შევიდეთ და ევროკავშირის მომავალი. ეს ერთობა ერთობის გარეშე. ა? ხო, ეს ძალიან საინტერესო. ხო, ეხლა თუ ჩვენ ოდნავ მაინც სერიოზული ადამიანები ვართ, ეს ქვეყანა რაღაც გვირს, პრეზიდენტი გვყავს, რომელსაც უნდა მოუსმინო, ხო სწორია? იმარ რომელ რუსეთში შესულაზეა საუბარი, სად დგას ეს საკითხი, რომ ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფო რუსეთში უნდა შევიდეს, ან როდის იყო რუსეთის მონა, ან სპარსეთის მონა, არ ირანის მონა? საქართველოს კოლონია არასდროს არ ყოფილა, ესეც არ ვიცით, ხო? ჩვენ ძალიან კარგად. არავითარი კოლონია, განსხვავებით ინდოეთისა და ასე შემდეგ, საქართველოს არ ყოფილა. საქართველოს არ ყოფილა რუსეთის მონა, იყო იმ იმპერიის და მთელი ევროპა იყო ექვსი კონტინენტალური იმპერიის შემადგენლობაში, არავინ გამონაკლისი არ ყოფილა, არავის კაი მეზობლები არ ყოლია. ისევე როგორც ჩვენს განსაკუთრებით ევროპაში, ამიტომ ეს ყველაფერი მითოლოგიური აზროვნება არის სრული აბსურდი. ესე იგი, პირველი ტყუილი ის არის, რომ ქართული სახელმწიფოს რუსეთში შესვლის საკითხი არ დგას. რუსეთის მხრიდან რაიმე მცდელობა ამისა არ დგას. რა შეიძლება დადგეს რუსეთის მხრიდან საქართველოსზე რეაგირების და აუცილებლად რეაგირების? რაც დადგა 1921 წელს. სწორია, ქართული ხელისუფლება ისე შევიდა big game-ში, დიდ თამაში ბრიტანეთის იმპერიასა და რუსეთის იმპერიას შორის. რა მნიშვნელობა ჰქონდა, რევოლუციური რუსეთი იქნება თუ პუტინის რუსეთი იქნება, ეს იდეოლოგიური ტერმინოლოგია, თუ ვინმე ჩებოტარიოვის რუსეთი იქნება? მნიშვნელობა რა არის? გეოპოლიტიკა რუსეთისა, გეოპოლიტიკა, მისი წარმოდგენები უსაფრთხოებაზე, მისი წარმოდგენებია. ამიტომ ჩვენ ვართ უზარმაზარ ტყუილში. საფრთხეს თუ შევქმნით, ჩვენ უნდა ველოდოთ და ჩვენ ქმნით საფრთხეებს, უსაშველოდ დიდ საფრთხეებს ქმნით იმ ორიენტაციებით, რომელსაც ვირჩევთ, რომლის აუცილებლობა არ არის, იმიტომ რომ შენ ხარ დამოუკიდებელი სახელმწიფო და შენ არ უნდა ითამაშო თამაში ნულოვანი ჯამით. დიდი ქვეყნების დაპირისპირებაში არ უნდა იყო მხარე. ესე იგი, პირველი ტყუილი ის არის, ტოტალური ტყუილი, და შეცდომაში შეყვანილი ახალგაზრდები მიტინგებზე, რომელთა დიდი უმრავლესობა არის უბრალოდ ახალგაზრდა, რომელმაც ინერციითა თუ რაც დააჯერეს, იმის გამო მან არ იცის პოლიტიკა, მან არ შეიძლება იცოდეს კულისები, არც არ იცის არც ერთ ქვეყანას. სხვა შორის მან გირჩის ერთ-ერთი ის რო არის, იაკო ხვიჩი ამთქვა, რომ ჩვენ რო გავდივართ აქციაზე, გვაგინებენო ეს ახალგაზრდებიო. ანუ უნდა შეურიგდეთო ამათ. ცუდად აგინებენ, ესე იგი ცოტას აგინებენ, ხო. მეორე დიდი ტყუილი თითქოს დღეს დგას საქართველოს ევროპაში გაწევრიანების საკითხი და ვიღაც ბოროტი ქართველები, პუტინისტები, პრორუსები და ასე შემდეგ ვარს ამბობენ აქ შესვლაზე და ამის გამო ჩერდება პროცესი. ტოტალური ტყუილი, იმიტომ რომ არანაირი ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი არ დგას დღეს, არ დადგება ხვალ, როდის დადგება არავინ არ იცის. ამიტომ დღეს აუბარი იმაზე, რომ ჩვენ არ გვინდა, რა ჩვენ გვინდა? ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფო. ამ სახელმწიფოს მეზობელია რუსეთი. ჩვენ ვერ გიქნება ფუფუნება, ვიყოთ ვიღაცის მეგობარი, ვიყოთ რუსეთის მტერი, ან ვიყოთ რუსეთის მეგობარი და ვიყოთ ევროპის ან ამერიკის მტერი. ეს იდიოტიზმის ტოლფასი პოლიტიკა. ესე იგი, ორ დიდ ტყუილზე აგებული პროტესტი, ხო სწორია? მე
თუ რაიმე დამეჯერება და არა და მე ყველა უბედურება ვნახე პოლიტიკაში და ყველა კუთხე კუჭული ვიცი ყველაზე რთულ მდგომარეობაში ქვეყნისა თავად ვიყავი მონაწილე ამ კუნჭულების ცოდნის გამო წამოვედი პარლამენტში თორე ეხლა მეც იქ დავრჩებოდი დღესაც იქ ვიქნებოდი და ვიხვიხვინებდი ისევე როგორც ხვიხვინებენ ჩემი თავის დროზე კოლეგები და მე შემატებული ახალი კოლეგები ესე იგი ეს ორი დიდი ტყუილი რომელსაც თავს აძლევს პოლიტიკოსი პრეზიდენტი ყველა ვარიანტში არის პოლიტიკური თანამდებობა და ის ტყუილზე აგებს თავის პოლიტიკას მიზანი ცალკე თემაა მეორე არა რუსულ კანონს ისტორია კარგად არ მესმის რუსული რატოა როცა სიაბანდიძე სიაბანდი კანონია უსაშველოდ ესე მე მეორე ეს კანონი გამოყენებულია პროპაგანდისტვის აი მითხარით აი შოთა შენ რაში გეხებ ეს კანონი მე რაში მეხება ბატონ ლევანი არის რაში გეხება და საერთოდ გამოიყენებენ თუ არა რა უნდა გამოიყენონ წერია ერთი რაღაცა ესე იგი დეკლარაცია მეტი არაფერი ხო არც რუსულია არც ამერიკულია რაცია ფანტობისთვისაც შემოაგდეს მიზან მიმართულად ხელისუფლებამ რომ და თქვა კიდევაც ბატონო მიზინა ივანიშვილმა ესები რომ მიმართათ ხელისუფლება მართავს ამ პროცესებს შესანიშნავად დაფინანსებულია ყველაფერი მათ შორის ოპოზიცია კიდე გეუბნებით მე არა ვარ ლიტერატორი მე არა ვარ პოეტი მე არა ვარ რომელიღაცა რაღაცის წარმომადგენელი მე ვარ იმ თაობის კაცი რომელსაც არი კადრება ზღაპრებზე საუბარი მე ყველანაირ დაპირისპირებაზე მივდივარ არ ვერიდები ჩემს მიმართ რეაქციას იმიტომ რომ მე ძვირად მიღებს ეს ქვეყანა მე მინდა ეს ქვეყანა აქ ფანტასტიკური რაღაცები გვაქვს ფანტასტიკური კულტურა ხალხია მართალია დაჩაგრული მოტყუებული ნაწილი სეთურის ბრბოთქცეული მაგრამ ეს ჩვენი ხალხია გამიგეთ ის ახალგაზრდები დღეს რომ აპროტესტებენ ჩვენი ახალგაზრდებია ხვალინდელი დღეა ჩვენ წავალთ ისინი მოვლენ ჩვენ გვინდა რომ ამ ქვეყანაში ის გაგძელდეს რაც იყო მისი კულტურა, ენა გაგძელდეს, მენტალობა ხალხისა, ინტელექტი გაიზარდოს, განათლება იყოს, მეცნიერება იყოს, ტყუილი ყველა. ესე იგი, ახალგაზრდები აპროტესტებენ იმას, რაც მას საერთოდ არ ეხება. რა შუაშია ეს კანონი და ახალგაზრდები, მაგრამ ეს არის ის დამპალი იდეოლოგიის გავლენა, როცა შეცდომაში შეგიძლია მე შესანიშნავად ვიცი ყველა მიტინგი როგორ იგეგმება, მე ძალიან კარგად ვიცი თუ როგორ ხდება ორგანიზება პროტესტებისა, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს და როგორ იგეგმება მედიაში რა უნდა გავრცელდეს და სად როგორი უნდა იყოს ესე იგი აქცენტები, მე ძალიან კარგად ვიცი რა ფული გამოიყოფა რა არის დასამალი კაცო მე სპეცსამსახური მაქვს თუ რა არის მე ვიცი რომ აქტივისტი სტუდენტებს 500 ლარს უხდიან რამდენიმე დღეში აქტივისტებს დანარჩენი ისინი აკეთებს ჩვეულებრივი ამბავია ხო ზოგი ეს აკაკი არ არის მარტო ყოველთვის ასე ესე იგი ჩვენ გვაქვს ორგანიზებულ სპექტაკლთან საუბარი სადაც არავინ არავითარი რუსულ ორიენტაციაზე არ არის საუბარი, ეს არის ლოგიკური შედეგი, რაც იქნება, რაც პირობა აქვს დადებული ოცნებას, რაღაცით უნდა შეალამაზოს ეს ყველაფერი ქართული საზოგადოების თვალში და ჩვენ ოქტომბერში მივიღებთ პარლამენტს, სადაც ძალიან ცდილობს თლათუფროსი, რომ გაზარდოს ზოგიერთი ოპოზიციური პარტიის წილი, ხაც გეუბნებით. პირდაპირ გეუბნებით ცდილობს გაზარდოს, არ მინდა ხა დავასახელო, გასაგებია საპირწონეები რო იყოს კოალიციური მთავრობისგან უფრო დიდ პროცენტიანი დღევანდელი ოპოზიციის, იმიტომ რომ დღევანდელი ოპოზიცია არის ქართული დღევანდელი ხელისუფლების სულის ჩამდგმელი და მასაზრდოებელი და ჩვენი ხალხი არის ძალიან სერიოზული. რატომ მოხდა ასე? იმიტომ მოხდა, რომ ბალანსების სისტემა დაიღვა საქართველოში. პოლიტიკურ ძალებს შორის გაწონასწორება შეკავების მექანიზმი არ არის.
არ არის სხვადასხვა სოფხედელობაზე, მაგრამ ერთი მიზანი რა არის? ქართული სახელმწიფო არის ხელუხლებელი. ქართული კულტურა არის ხელუხლებელი. ენა, მისი ხალხი, მორჩა, მიმართულებები, როგორ გავავითაროთ, თქვენ შეიძლება ლიბერალი ხართ და ასე ამბობთ, მე კონსერვატორი ვარ და ასე ამბობთ, ვიღაც სოციალ-დემოკრატია თუ ლეიბორისტი ასე ამბობთ, კი ბატონ, მაგი და არსებობს ამისთვის, გავეჯიბროთ ერთმანეთს, მოდი, შევთანხმდეთ და მივხედოთ ამ ქვეყანას არ არის ეს მიზანი, იმიტომ რომ გარე გავლენები, რომლებმაც ბოლო 30 წლის განმავლობაში პროქსი პარტიები, პროქსი სამთავრობო ორგანიზები, პროქსი ხელისუფლება, პროქსი ინტელექტუალური ელიტა, ნახე რას გვანან რეჟისორები, ვიღაცები, შენი კოლეგები, ხო, სამარცხვინოა, ხო, როგორ შეიძლება ბიჭო, კინო რეჟისორი თუ ხარ, მიხედე შენ საქმეს თან, ჩემი ბავშვიდან რაც მახსოვ ხარ, ერთ-ერთი ყველაზე ამაზრდენი კალიბატორი, ესე იგი, რატო უნდა აკეთო ასეთი რამეები და სხვები კიდე და რეჟისორები გაჩნდნენ თეატრებში, ახლა ესე იგი არარუსულ კან, რატო იგდებთ მაცხრად თავს ვერ გავი? მართლა ასეთი ბოდიში არ მინდა ეხლა მამაპაპური სიტყვა გამოვიყენო. მართლა ასეთები ხართ თუ მართლა იდეოლოგიის გამო, მაშინ ინტელექტის პრობლემა გაქვთ. ძალიან სერიოზული პრობლემა გაქვთ ინტელექტისა. აი ასეა. ეს არის ბატონ ლევან და ბატონ შოთა ანიდა ხოე დღევანდელობისა. სხვა პროცესი მიდის. მიდის შენარჩუნება იმის მცდელობისა, რომელიც დალაგებულ ახალ გეოპოლიტიკას ეწინააღმდეგება. შენ სახელმწიფოს არავინ არ ერჩის. მანამ სანამ შენ არ ერჩის სხვას. ხო სწორია? სანამ შენ არ მოძრაობ იმ გეოპოლიტიკური რეალობის საწინააღმდეგოდ, რაც ჩამოყალიბდა. ჩვენი საქმე არ არის რუსეთ დასავლეთის ბრძოლა. ჩვენი საქმეა არ კონდეს ჩვენ მათთან დაპირისპირება და ჩვენი რესურსი უზარმაზარია. პატარა შეუმდგარი ქართული სახელმწიფო რაღაც სიაბანდი კანონი მიიღო და ააყეფა სოფლიოს უძლიერესი ქვეყანა, ააყეფა ევროპა, მართალია პოლიტიკურად მარიონეტი და არარაობა. ვინ? პატარა საქართველო. თუ საქართველოს ავიღებთ ერთ მხარეს და ავიღებთ ამ კანონთან რეაქციას დასავლეთისა, დასავლეთი სერიოზულად დამარცხებულია. სერიოზულად დამარცხებულია, კიდე გეუბნებით, ეს მიანიშნებს ქართველებს, რომ იწამეთ საკუთარი ძალა. პატარა ქვეყანა არ ნიშნავს ბაბაიას ძახებას წაღმა და უკუღმა. ბაბაიას უძახიან გლახები. გამიგეთ რა? პოლიტიკაში ლავირებენ აფერისტები. გამიგეთ რა? და უტვინოები. ლავირება კი არ უნდა პოლიტიკაში. პოლიტიკაში უნდა მყარი, გამოკვეთილი, საღი, პრაგმატული პოლიტიკის გატარება. ესე იგი, ყველაფერი გვაქვს ტყუილში ჩაფლული და არავინ არ საუბობს რა გეოპოლიტიკური რეალობა დადგა. ჩვენი ბრალია უკრაინაში თუ შეერთებულმა შტატებმა სერიოზულზე სერიოზული მარცხი განიცადა. მე დავაშავე, ან მე როცა დავწერე 2022 წლის 24 თებერვალს, რომ აქედან რუსები უფრო ძლიერი გამოვიდა, იმიტომ რომ მე პროფესიულ დონეზე ვიცი რუსეთის ეკონომიკა. ვიცი მათი პოტენციალი, ვიცი მათი ხალხი ძალიან ხმად და კარგად ვიცი. ვერაფრით ვერ მოუგებ მას ასეთ ომს, რომელიც მას ეხება. ის რომ სხვაგან წავა ავღანეთში რო წავიდა უაზროდ, ვერაფერი დამარცხდა, ხო? დამარცხდა და ყველგან დამარცხდება, ყველგან დამარცხდება. და იმიტომ მარცხდება დასავლეთი, რომ ის არა თავის ომს აწარმოებს, ის აწარმოებს ომს სხვის წინააღმდეგ. ჩემი ბრალია უკრაინაში ტრაგედია უკრაინელი ხალხისა, რომელიც სწორედ იდეოლოგია მიიყვანა იქამდე. ვისთვის? მიზანი რა იყო? რუსეთის განადგურება. დღის წესრიგიდან მოიხსნა რუსეთის განადგურება, არა? კი. პრინციპში კი, იმიტომ რომ ეუბნებიან, რომ არ გამოიყენოთ ისე, ხო, აი მეორე. ეს ხა მე გეუბნებით.
რუსი კაია გლახა ამაზე ვიმჟელო თქვენ არა ეს არის გეგმა ეს არის ამოცანა შენ გავლენებიდან არ გიშვებენ ერთადერთი მიზნით ეს არის ფანტასტიკურად საშიში ტერიტორია რუსეთისათვის აუშცავად საშიში აგერ კავკასია აგერ ვოლგისპირეთია თელი ბომბების აფეთქება შეიძლება ხო ჩვენ რა გავაკეთოთ ახლა ორი გზა არის მე ორივეს უყურებ ისე როგორც რეალობას თუ ღია ტექსტით იქნება ნათქვამი რომ ქართველები ჩვენ ვირჩევთ დასავლეთის მხარეს ვიომოთ იმ საქმეში რაც არის მათი მიზანი ანუ რუსეთის განადგურება და თუ ეს ხალხის არჩევანი იქნება რა შედეგი დაგვიდგება ის შედეგი დაგვიდგება მაგრამ ხალხის არჩევანს არავინ არ დაუდგება წინ ხო ماشي ხელისუფლება უნდა აიღოს იარაღი და შეასრულოს ის რასაც ავალებენ кайხანი ხო სწორია მეორე გზა არის თვითონ მოყვნენ ახლა თვითონ არ მოყვნენ რა თუნდა კაცო თემი დასავლეთი წერც ერთ რამეს ყველას ყველაფერს ვადევნებ თავს ამერიკულ ყველა წამყვან გამოცემას ვადევნებ ყველა გონებრივი ცენტრის პუბლიკაციას ასევე ევროპაში ყველა წერც დასავლეთი თბილისში ამზადებს ახალ ფერად რევოლუციას თავისი გავლენების შესანარჩუნებლად. ჩვენ რაც ვაპროტესტებთ არა რუსულ კანონს. მაგარ შარში ვარ გახვეული. როგორც იტყვიან, ძალიან ისე იმერულად იტყვი ტყემალზე ზის და ბლის კურკებს ისუსო. ესე იგი, გამიგეთ არა ყველა წერს ამას. დასავლეთ ევროპის პრესა წერს ამას. თავი რო გავანებოთ აღმოსავლეთ ევროპის პრესას. რა გავაკეთოთ? მეორე გზა ჩვენი პოზიცია, რატომა ქართული სახელმწიფოს პოზიცია ძლიერ იცით, სამხრეთ კავკასია არის მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრში მოქცეული. აქ ყველა ინტერესი იყრის თავს, ჩინეთის ინტერესი, ნახეთ ბოლო 2-3 წელია რამხელაძე გაიზარდა ძალიან მაგრამ ჩინეთი სხვა ტონალობაში მუშაობს. აქ ამ შემთხვევაში კავკასიაში დაპირისპირება არის შეერთებული შტატები, რუსეთი. ევროპა კიდე გეუბნებით, ევროპა არაფერს არ წარმოადგენს. ის არის მარიონეტული, არის შეერთებული შტატების ერთადერთი დასავლეთი, რომელსაც მოიაზრება, როგორც ეს არის შეერთებული შტატები. ჯერ კიდევ უსაშუალო ბრიტანეთს თუ არ ჩავს. ბრიტანეთი მაინც თავის თამაშს. ბრიტანეთი ეს არის პოლიტიკური პროფესიონალიზმი, რომლის დონესაც ამერიკელებს ვერ შეწმნენ. საქართველოს ბრიტანულის დაზვერვა ძალიან ინტენსიურად მუშაობს საქართველოში, ძალიან ინტენსიურად, кайხანია უკვე. ამიტომ არ გავაგრძელებ ამ თემას, დანარჩენი თქვენ თვითონ იფიქრეთ. ესე იგი, რა გამოგდის? ცხოვრობ ტყუილში. ცხოვრობთ არასწორი ინფორმაციის ფარგლებში, იმიტომ რომ არ მოიძებნა პოლიტიკური ბალანსი ამ ორ ძალას შორის, რომლებიც სინამდვილეში ერთი ძალაა, არავითარი სხვაობა ოცნებასა და დღევანდელ ნაციონალურ თუ გუშინდელ ნაციონალურ შორის არ არის. შესანიშნავად იდეოლოგიურად ყველანი არის აბსოლუტური კონტროლი ქვეშ, ყველანი ელოდებიან კოალიციურ მთავრობას, ჩვენ მივიღებთ კოალიციურ მთავრობას, დანარჩენი რაც იქნება, თქვენ კარგად ნახავთ. ბატონო დემბურ, ერთი რაღაცა მინდა აი ამ თემაზე კითხოთ. ეს ამბავი, რომ მაჟორიტარული არჩევნები, ესე იგი, გამოირიცხა და იგივე პირველი პირის, ანუ პრეზიდენტის არჩევა ხდება, ასევე პირდაპირი არჩევა აღარ არის. ამან ხო არ გამოიწვია, რომ დაჭირდათ, ესე იგი, გამოცოცხლება როგორმე ნაციონალური მოძრაობის. და ის ხო, ნუ ეს რო გამოცოცხლებლად არ თქვენ თუნ თქვით. ნახეთ, აი ძალიან კაი რამე არის. ხო. ნახეთ, დააკვირდით ამ ქვეყნის ავანჩავანის არაფორმალური კაცის, რომელსაც არანაირი თანამდებობა არ უკავია და როგორც საკუთარ დუქანს ისე მართავს ქვეყანას. შუა უნდა გაიკრიფოს. ხო. გაუქმა პარტიები. ხო. ასე, ესე იგი მე ვარ და ესენი არიან, სხვა არა. სინამდვილეში ერთია, გაყოფილია, იმიტომ რომ იმას მეტი ძალა არ აქვს.
თან იყვებება ძალიან სოლიდურად, კიდე გეუბნებით. ძალიან სოლიდურად და მსუყეთ, გასოთ ხო, ჩხიკვაძე შესანიშნავად. მე იყო ცხოვრობ და ხედავ ლობიანებს ზეიმებს ხედავ მაგრად. ო, გავძეხი ხო? დახვევით ეს არის, ამიტომ ბიძინას პრობლემა ის იყო და ამიტომ გაკრიფა თავისი ჭკვით და ეს არის არა ბიძინას ბრალი, არამედ ეს არის ყველა იმ სხვა პარტიის და ყველა იმ სხვა ადამიანის ბრალი, რომელსაც უნდა პოლიტიკა და მიდის და ნებართვას იღებს მისგან, იქნება თუ თქვენთან მიქნები და არ იქნება თქვენი ჭირიმე. იქნება გამიშვათ. იქნება გამიშვათ, იქნება ცოტა მომეხმაროთ, ხო? ანუ ხარ ლობიო, ჩამოყალიბებული არარაობა. იმიტომ რომ პოლიტიკაში ან ხარ სუბიექტი ან არავინ არის. აქ ერთი რამე ლევან, ამ აქედან გამომდინარე ხო არ არის რომ თქვა იგივე შენ შემოსვლა პოლიტიკაში დამთავრდა იგივე შენი რაღაც დავადობით, ხო? რომ არ უნდა გაჩნდეს რაღაცა ძალა რომელიც არ არის კონტროლის ქვეშ. ეს არის ამ სისტემის უზარმაზარი საფრთხე. ხო, კონტროლის ქვეშ. ხო, მეცე რა ძერცი არაფერი არ დამთავრებულა, მაგრამ შედეგი გამოიღო და ეს საყოველთაო ცნობილი ფაქტია, რომ მატრიცას მეგულისხმობ გლობალისტურ ლიბერალებს, რომელმაც კაცობრიობის ისტორიაში უპრეცედენტო პიკს მიაღწია და ჩემს ხმა არწმენით ახლა ვარდნის პროცესია უკვე, ხო? მას უბრალოდ არასდროს არ უნდოდა არავის შეშვება სიგნით, ვისაც გააჩნდა დამოუკიდებელი პოზიციები. მაშინ ვინმე მკითხავს კი, მაგრამ ესეთი სუვერენისტი და ესა გმირი ბიძინა ივანიშვილი რატო შეუშვა, ხო? მაგრამ ანუ ჯერ ერთი მე ყოველთვის ვთქვი კორექტული ვიყო ბიზნეს მიმართ და რაღაც პირატში არ გადავიდე, მაგრამ ჩვენ ნახეთ რომ მისი შემოშვების საწინდარი და წინაპირობა ვთქვათ ცენტრალური ფიგურებისგან განსხვავებით იყო ის, რომ მას ფულის და კაპიტალის დიდი ნაწილი მათ მძევლად ედო დასავლეთში და პირველი 12 წელი, ხო, ცოტა არ არის კაცო, სტალინს მეტი არ წონია დიდ სამამულო ომს თუ გამოვაკლებ, ხო? საბჭოთა კავშირის მართვისა. შეგვიძლია ვიკამათოთ, რომელ წელს ახლა სტალინს კი არ ვაძარებ ბიზნესს, მაგრამ უბრალოდ თარიღებს, თქვა თუ 39 წელს ან 40 წელს ჩაიბარა და 53 წელს გარდაიცვალა სტალინი, ხო? 4 წელი გამოაკელეთ ჩიგნით დიდი სამამულო ომის და რამდენი წელი ქონდა მას შვიდობიანი ქვეყნის მართვის, სუ სხვა ქვეყნის სუ სხვა პიროვნებში. აბიტო 12 წელი არაფრით არ არის, აგერ მე-13-ე თავდება მოკლე პერიოდი და მთელი ეს წლები, მთელი ეპოქა ეს იყო ультраლიბერალური მართლობა ბიზნეს ხრიდან. აგარ ჩამოუთვლი ახლა ამ გაუთავებელ მავნებლობებს მისი ლიბერალური პოლიტიკისა. და აი ახლა მისი წინასაარჩევნოდ გაეროვნულება და გააკონსერვატორება, რომლის სიცრფელისაც რა თქმა უნდა მე ერთ ცუდადაც არ მჯერა და ძალიან გამიხარდება თუ როდისმე გადავწმუნდები ამაში, ხო? ჩემი აზრით იყო იძულებითი ზომა, იმიტომ რომ მას მატრიცამ ისეთი რაღაცა უბრძანა, აი ამ თავის კონტროლის მექანიზმები, რომელი ბრძანების შესრულების შემთხვევაში ბიძინა ნუ პრაქტიკულად ჯვარი წერია თვითმკვლელობას ჩაიდენდა. Ну, მაგალითად, მეორე ფრონტის გახსნა რუსეთის წინააღმდეგ. Да ის დარწმუნებული ვარ, რომ მატრიცას ეუბნებოდა, რომ კი, მაგრამ მაშინ მე ხომ მომკლავენ როგორც მინიმუმ პოლიტიკურად და ჯვარი, იმიტომ რომ რუსეთის არმია შემოგრიხინდება აქ ტანკებით და თქვენი პამპერსები და წყალე აფს არ გვიშველის და მატრიცა ეუბნეოდა მოკდიგმირულათო. მოკდიგმირულ მოკდი დიადი მიზნებისთვის, ასე რომ აბა ბედნიერი მართველი, მე ხო მატრიცა და ნუ მას მოუწია
აი ამ პლანგზე, რომელზეც ჩვენ დაგწინოდნენ და მარგინალებს გვეძახდნენ და ანუ ყველაფერი იმისთვის პრაქტიკულად რისთვისაც სისხლი გაგვიშრეს და კიბო დაგმართეს, ხო? ჩვენ ყველას კრეფსითად ვიძახი ჯვარეწარი ყველას. ეხლა უბრალოდ აიღეს ეს დღისეს რიგი და თქოს კაცო ჩვენ ამას გულისხმობთ, ე ღირსება, იდენტობა, ხო ღირებულებები, არა ნარკოტიკებს, კაზინოები ჯერ არ უთქვათ, მაგრამ ეთქვა მაგასაც ისავენა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო გამოუვალობის გამო. ეხლა ეს არის მის შეიძლება თქვა, არავის წენინება არ მინდა, მაგრამ ვიღაცა უცნების ლიდერებს და აი ამ რაღაც მოლაპარაკეთავს რა. Ну რაც უბრძანეს, ეხლა ხვალერო ბიძინამოთმას დამთავრდა ეს ამბავი და დაუბრუნდით ევროპაშიო და ვაშა ანტიდისკრიმინაციულ კანონს, როგორ გონიათ, ეხლა ერთი წუთით რა პასუხს გაცემს ეს რა ქვია, მთელი ქართული ოცნება. არის უფროსო. და ეს რა ქვია, დაგვიზუსტოთ ინსტრუქციები და ამღერდებიან ჩვენს ევროპულ მომავალზე, ხო ეგრე? ხო და ამ თაზრესით, როდესაც ისმის კითხვა, კი მაგრამ რატომ მაშინ ისინი რატო იძახიან, რომ ჩვენი მომავალი მაინც ლიბერალურ ევროპაშია? Ну, а ეგ ცალკე სასაუბრო თემაა და შეგვიძლია დავიწყოთ იმით, რომ ბატონ დემურს ვკითხოთ, რას ფიქრობს ის? ხო, აი რას ფიქრობთ? რატო ისე ღირსებით ევროპისკენ თუ რა? მოდი დავიწყოთ იმით, რომ ბატონმა ლევანმა აბსოლუტურად ზუსტად ფაქტობრივად მე ცოტა სხვა სიტყვებით ვთქვით, აი მადლობა ბიძინას, მადლობა ოცნებას, რომ ომში არ შეგვიყვანა, მშვიდობა მოგვიტანა, ხო? ეს არის საცოდავი ხალხის აზრი, იმიტომ რომ მე მაშინ საშინელი რეაქცია მქონდა, საკმარისი იყო საქართველოს გაიხსნა მეორე ფრონტი და პირველი ვინც განადგურდებოდა იყო საქართველოს ხელისუფლება და მათ შორის ბიძინაც, რომელიც ასე განადგურდები, ისე განადგურდები, რა მნიშვნელობა ეხლა ამაზე? ეს ვერ მოხდება. ყველას დაუპირისპირდები, საქართველოში ნატო ვერ შემოვა ამ ქვეყნის დაქცევის ხარჯზე. დაიქცევა და მაინც ვერ შემოვა. საქართველო ვერ გაწევრიანდება ევროკავშირში. იმიტომ კი არა, რომ ცუდია და კაია, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური შეზღუდვებია. დანარჩენი არის პროფესიული თემებზე სასაუბრო. რატომ ვერ? იმიტომ რომ უსაფრთხოება არის და გეოპოლიტიკური, გეოეკონომიკური ინტერესები, რომელსაც საშინლად ეწინააღმდეგება შეერთებული შტატები, ჩრდილოეთი, სამხრეთის ტვირთბრუნვა, ნაკადები, რომელიც აღმოსავლეთ დასავლეთ იქნება დამაკავშირებელი, სხვა ლოგისტიკა, სხვა კონტროლის მექანიზმები, ყველაფერი დაულაგებელია და ჩვენ ლაპარაკობთ ღირსებით ევროპაში, რომელ ევროპაში, რომელსაც დღეგრძელობა ვერაფრით ვერ ექნება შექმნილი გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამო. შეერთებული შტატების პოლიტიკა პროფესიულ დონეზე ვინც იცის, მან შესანიშნავად იცის რაელის ევროპას. ამას წერენ შესანიშნავი გამოცემები. ამერიკა ხო მართლა უძლიერესი ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ ნეოლიბერალური მარაზმი იმდენად მომძლავრდა, ეს უძლიერესი ქვეყანა დააზიანა, მას რჩება სუპერმეცნიერები, მას რჩება ანალიტიკოსები, მას რჩება ის ადამიანები, რომელიც კლასიკური ამერიკული ეპოქიდანაა, იარაღები რო აქვს სახში და იბრძოლებენ თავისი იდეისთვის. მე ძალიან კარგად ვიცი ამერიკული შიგა სამზარეულო, როგორი იბრძოლებენ ისინი, უბრალოდ კი არა. ესე იგი, რა გამოდის? პირველი, მხოლოდ საკუთარი უსაფრთხოება აიძულა საქართველოს, იმიტომ კიდე გეუბნებით, პირველი ვინც განადგურდებოდა იქნებოდა ოცნება და მთლიანად ხელისუფლება. ამ შემთხვევაში ბატონო დემურ, ჩვენი ინტერესები ხო არ იკვეთება? ну хоар эмтхва უფრო მისთან თუ მათ თავის გადარჩენა უნდათ ასე ვთქვი. ახლა ნახეთ რაცია, აქედან გამომდინარე მან გააკეთა და ოცნებამ გააკეთა ის, რაც არის ქართული სახელმწიფო დღეისათვის კარგი. მაგას ვიზახ. ну убралут карги ехла оми раунда იომო კიდე გეუნები. როდესაც ჩემმა კოლეგამ ამერიკაში კითხა
ერთად ძალიან დიდ ადგილზე ვიყავით. ძალიან ვიწროწრე იყო სულ 5-6 კაცი. რატო არ გვეხმარებითო ეკონომიკა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იმას გაიღიმა და რაიმე რომ მოხდესო რუსებმა რომ საქართველოს დაიკავოს 72 საათი ჭირდებათო, ხო და აღა იმა დაუშენოთ ქარხნები და აი კიდე გეუბნებით ღია ტექსტით, არაფერი არ არის დამალული. კიდე გეუბნებით აქ პროფესიულ ემოციები ვის რა მოგწონს, ეს არის მეასე ხარისხოვანი. აი რადონის უკადრისობა, რომ მე ახლა აქ ვიჯდე და მე როგორც ერთ პიროვნებას რა მომწონს და რა არ მომწონს იმ თემაზე ვისაუბრო. ეს ხო სამარცხვინოა. ხო, მაგრამ თქვენ რომ ამბობთ მაგალითად, რომ ეს დავფიქრებულა ამაზე, თუ იქნება კოალიციური მთავრობა. კოალიციური მთავრობა იქნება. მე მაგალითად სანამ ეს მოვლენები დაიწყებოდა პირდაპირ რამდენიმე გადაცემაში დავწერე კიდეც არის ორი საუკეთესო გზა. დიახ. ამ სიტუაციაში, როდესაც პოლიტიკური სპექტრი ფაქტობრივად განადგურებულია და ჩვენ გვაქვს ერთი მედლის ორი მხარე, ოცნება და ეს ხო ტრაგიკომიკური. აქ არის ერთი თუ ქართველების საკმაო ნაწილი თავისი ინტელექტუალური როიწყვიან შესაძლებლობებით დაარწმუნებს ერთმანეთს, რომ ამ სიტუაციაში არჩევანი არ შეიძლება, არ შეიძლება, იმიტომ რომ შენ ნებისმიერი არჩევანი განადგურებს პერსპექტივას, ყველაზე კარგია ხელისუფლებას აკიდო არალეგიტიმურობა. ლეგიტიმურობა არის ყველაზე დიდი რამ პოლიტიკაში. რას ნიშნავს ლეგიტიმურობა არჩევნებზე? ნახეთ როგორ ამბობენ, მომძადით ყველა და გადავხაზეთ. 100% ამომრჩეველი თუ მივა და ამ პროცესში მიიღებს მონაწილეობას და იქ ცირე ხმით გამარჯვებს ვინმე, ეს ხო უზარმაზარი ლეგიტიმაციაა ხელისუფლების. რა თქმა უნდა, ეს არის სუპერ ლეგიტიმაცია. ამიტომ არმისვლა და ბლოკირება არის, იმიტომ რომ 20-30% რომ მივა ხელისუფლება იქნება არალეგიტიმური. კოჭლი. კოჭლი. ვერაფერს ვერ გააკეთებ. რატომ იყო 2020 წელს ოცნება კოჭლი? კოჭლი კი არა, დაღუპული იყო. 48% მაქო და არავინ არ აღიარა. ერთი თვე იყო დარჩენილი კიდე და ოცნებას უბრალოდ მოუწია ეს ვადამდელი არჩევნები. უნდა დაენიშნა, იმიტომ შენ ვერაფერს ვერ გააკეთე, მე რა 48% ძიძახი, არავინ არ ცნობს. მე უნდა გცნო შენ 2%-იანმა პარტიამ უნდა გცნო, 4%-იანმა, 10%-იანმა, 20%-იანმა, გამიგეთ ხო? და აქ ეს პატარა პარტიები გამოადგათ. გამოადგათ? ესე იგი. ხო, მათ გახსნეს ეს. რა კი უკვე ჩიხი იყო და პოლიტიკა არ ეყო და მარიონეტა, ესე იგი, ოპოზიციონერებს ადგენ და მიშელი ჩამოვიდა ოცნების მხსნელად. შერეკა ეს საწლები, პოლიტიკური საწლები, როგორ იდგნენ. მე ლევან, ესე იგი, იმ მოწერას, ხელმოწერის პოზიციებს რო უყურებდი, როგორ იდგეთ, ისტუკანებივით იდგნენ და მიშელის დოკუმენტს აწერდნენ. აი ისტუკანი, ამაზე კაი სიტყვას ვერ მოძებნი. და თან რაზე მოაწერინეს პარალელურად? თან რაზე სიაფანტობაზე. 15 პარტია მოაწერა LGBT მანიფესტს. ესე იგი, ესე იგი. ხო. რა კი ეცნებამ დაუშვა უდიდესი შეცდომები 2016 წელს არჩევნების წინ? მე მოუწოდებდი მათ, რომ ეხლა სანამ ძლიერად ხართ, გაყავით ძალაუფლება და კოალიციური მთავრობა გააკეთეთ. ჩვენ ხო გადასვლა გჭირდება. ჩვენ გვინდა სისტემიდან ნელ-ნელა გადავიდეთ გაუმჯობესებებზე, ხო? ერთპარტიული ვირეშმაკული წყობა უნდა დასრულდეს ქვეყანაში. ამიტომ პირველი არმისვლა, ეს არის იდეალური და ბლოკირება არჩევნებისა და არალეგიტიმურობის, რომელიც გამოიწვევს იმას, რომ კიდევ რიგ გარეშე არჩევნები უნდა დაინიშნოს. მეორე, თუ მივდივართ არჩევნებზე, ისე უნდა გაკეთდეს, რომ არავინ არ უნდა გაიმარჯოს. მაქსიმუმ 20-25%-ის ფარგლებში არავის არ უნდა კონდეს მეტი ხმა. რატო? რანაირი კოალიციაც იქნება, ისნაირი კოალიცია დაჯდეს. თავი ის არის, რომ
თუ ამ თქვენ მომხრე ხარ კოალიციონ თავროს. მე მომხრე ვარ მშვიდობიანი გადაცვლის. რა კი დღეს სხვა შედეგი არ არის, მე გეუბნებით საუკეთესო გამოსვლას, არალეგიტიმურობის აკიდებას ხელისუფლებისთვის, რომელიც მას დაამთავრებს, ან მეორე ამ სისულელე დაპირისპირებაში, რომ არ იქა ეგენი თუ მობრავდნენ, დაგხრიტავენ და ესენი, ვერან ვერავის ვერ დახრიტავს. ვერავინ ვერავის ყურზე ხაფსაც ვერ დააჭრის, ამიტომ ჯობია დაბალანსებული შეიქმნეთ. 2003 წელს დაუბრუნდეთ ხო? რა 2003 წლის არჩევნები. ხელისუფლება მიიღო, მე იქ ვიყავი და ძალიან 21.4 მეათედი. რაზე ჩხუბობდა სააკაშვილი? მას არ დაუწია რევოლუცია. სააკაშვილი ჩხუბობდა სწორად. დამიწერეთ პირველი, მე ვარ პირველი. ხო. სულ პატარა სითხოვდა. ცხობაც 0.5 და ჩვენ მოიკელი 0.5% და მომეცით თორცები 54 ადგილზე იყო საუბარი პარლამენტში. 21.4 ქონდა ხელისუფლებას, 6 პარტია იყო, კოალიციების გარეშე ვერაფერი ვერ გაკეთებოდა და ვინც წაგებული იყო იმან გაუკეთა ორგანიზება, ნუ გასაგებია მერე ჩაერთნა დასავლეთი. კიდე გეუბნებით, მერე ჩაერთო საქართველოს მაშინდელი პოლიტიკური სპექტრის კატასტროფული შეცდომების საფუძველზე, შემდეგ წამოწებულ საქმეში ჩაერთო დასავლეთი. და ივანოვი. ნუ ეს ივანოვი და შეერთებული შტატების პოზიცია შეჯერებული იყო და შეთანხმებული იყო. ეს 1000%. ხო და ეს კომპონენტი არ აქვს ახლა ახანდელი. იმიტომ რომ ივანოვი აღარ არის. ახლა არის სასტიკი დაპირისპირება. ხო. მაშინ არ იდგა, იმიტომ რუსეთს გასანადგურებელი უკვე განადგურებული ყავდათ რუსეთი 90-იან წლებში მარიონეტული ხელისუფლების დონემდე იყო, ხო, დაყვანილი და დღეს სხვა არის, დღეს დგას რეალურად განადგურების საკითხი. რუსეთის სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს, რუსი ხალხი უნდა განადგურდეს. როდესაც კარგად გახსოვთ ბატონ ლევან თქვენც და აი შოთა გახსოვთ ესენგეზე რა ამბავი იყო საქართველოში? კი, რა მოს. და ესენგე ამერიკული პროექტი იყო. ეს არ იყო რუსების პროექტი. ხო. და ეს ესენგეს პროექტი მოიგო ბუში მამას ჯგუფმა, რომელმაც კენჭი უხარა საპირისპირო ჯგუფს და ის საპირისპირო ჯგუფი რუსეთის 50 ქვეყნად დაშლათ მოითხოვდა. და ჩვენ ქართველებს ნახე რა იყო, რა დღეში იყვნენ პარლამენტარები, რა არიქა რუსეთი და რუსეთი და იგი რა არის ეს პროფანი როცა ხარ გეოპოლიტიკაში. მე ახლა მაგალითად შენს პერვეში რო შემოვიდა, ეხა დეკორაციებზე დაგიწყო იქ მითითება და იგი მაგრა უნდა წამომარტყა. შენს პერვეში მაინც ჩემს პერვე ძალიან დაცულია. ბატონო დემო და არ შემოგიშვებეთ. არ შემოგ. აქ პოლიტიკა უფრო ისეთია რა. ამიტომ რა მოხდა? მოხდა ის რომ დღეს სხვა რეალობა, მაშინ სხვა რეალობა იყო. არ ჩამოსულა ივანოვი ამერიკელების დახმობის გარეშე, ყველაფერი შეჯერებული იყო. მაგრამ დღეს გაცილებით მწვავეთა საკითხი. ამიტომ რაც თბილისში ხდება, ეს არის შეერთებული შტატებისა და რუსეთის დაპირისპირების, გეოპოლიტიკური დაპირისპირების გამოძახილი და გამოყენებულია ევროკავშირი, როგორც ანგლოსაქსების შესანიშნავი სამართავი მარიონეტები. კიდე გეუბნებით, ევროკავშირი როგორც პოლიტიკური ერთეული, ეს არის არარაობა, არავინ არ არის. მას შესანიშნავ მანიპულირებას უკეთებენ. არ მინდა ახლა ვისაუბრო იმაზე, თუ ამერიკელი მიმომხილველები და ანალიტიკოსები რას წერენ ამერიკის მიზნებზე ევროპასთან მიმართებაში. ასე რომ ეს სხვა თემაა. აი, ლევან, შენ რამეს დაამატებ? იცი რა, ჩემთვის ეს თავრობაც კოალიციური. ხო. დღიდან მესი მოსულესა. ხო. მაიც თინა ყიდაზელი არის, ხო, ეს რა ქვია, თავდაცვის მინისტრი. კი, რა თქმა უნდა, პირველი იყო სრულიად კოალიცია. ხო, ის კოალიცია. არა, ეხა ისე დაბრუნდებიან რა მაგას. რა, ეს არის მედროვეების მთავრობა, რომლების უფროსიც არის პრაგმატული,
მე მას ვერასდროს ვერ შევადარებ მიჩასააკასულს, იმიტომ რომ მე ოჯახი კაცია, სადისტი არ არის. თავისებური გაგება აქვს წესიერებისა, მისი წესიერების გაგება აგებულია რაღაც. ხო, თავისებური ამბავია. ხო, პრინციპებზე, მაგრამ ამ მანიაკებს ვერ შევადარებ, მაგრამ არც ახლა მის რაღაც პიროვნულ სხვა თვისებებზე მინდა ვილაპარაკო, მაგრამ ჩემი გამოცდილება მის თავისებურობისა პირველ წლებში, აი ამ 12 წლის მანძილზე, არის რომ ეს არის აბსოლუტურად სტერილური იდეოლოგიის მიმართ. თუმას რაიმე სახის იდეოლოგია აქვს, ის ლიბერალურს უფრო გავს, ვიდრე ეროვნულს, ხო? და ეს კაცი ახლა დროთა ვითარებამ აიძულა დაეხურა ეროვნული ქუდი. და მეტროების კოჰორტა, აი რა ერთულოვნებითაც უმღეროდა იმას, რა ქვია, ანტიდისკრიმინაციულ კანონს და ნარკოლიბერალიზაციას. ზუსტად იმ ერთულოვნებით ახლა მღერის აბსოლუტურად აბსურდულ სიმღერას. მოუსმინოთ ამ სიმღერის სიტყვებს. ჩოხებში ერთობით, ღირსებით, ჩიგ ლიბერალურ ევროპას. ჩიგ ევროპას. და ამაზე არაზმი არ არსებობს. ეს არის სუბთა სიშტე, რა, მოდი სხვანაირად არ შევაფასოთ ეს. მე რა უნდა დავამატო ამას? ამაზე კაი რა უნდა დავინახოთ ჩვენ თვალეთ, ხო? ვისაც თვალები აქვს, დაინახოს და ვისაც ყურები აქვს დაიგოს. აი ერთი ნიუანსია, ბატონ ლევა, ნახეთ, ეს ხალხი პოლიტიკოსები არ არიან. მენტალურად მათ არანაირი შეხება არ აქვს. ესენი არიან შემთხვევით მოხვედრილი ბელადის მატარებელში, გამიგეთ რა, და მეორე ესე იგი იმ მახინჯი სელექციის შედეგად. და ამდენად რაკი არიციან რაზეა? რაკნა საერთოდ. მათ არიციან იქ როგორია ესე იგი რეგისტრები, ტონალობები, ესენი პოლიტიკაში ურთულეს. საერთოდ პოლიტიკა არის ადამიანური საქმიანობის ყველაზე საშილად რთული საქმე, სხვა მენტალობა, სხვა კონსტრუქციას მოითხოვს. ეს ხალხი ბოდავენ სისულელეს. უნდათ ეროვნული და უნდათ ღირსებით. ვითომ ევროპა ელოდება ხა საქართველოს რო თავის ევროპა რუსები, რომლებიც იხვერწებოდნენ ნატოში შესვლას და ევროკავშირთან სრულ ინტეგრაციას, მაგიდაზე არ დააჯინა. ხო, პუტინმა თქვა სხვათაშორისო. ეს ცნობილი ფაქტია. მე მაქვს წაკითხული ამერიკელი გენერლის მოგონებები, როდესაც გახსნეს ელცინის წერილი და იგი ითხოვდა, რომ ნატოში გაწევრიანებულიყო, ნატოს ვიწრო წრეში, ახლა ძალიან მაღალი თანამდებობები, ახლა ვინც ხცნის წერილს, ხო? შოკირებული იყვნა. შემდეგ გაცილებით დიდი მცდელობები 2000 წელს და 2001 წელს დააკეთა პუტინმა. ყველაფერს ეცადა, ყველანაირი გზით, მაგრამ ახლოს არ გაიკარეს. და აი მე ორიოდე დღის წინ მოვიტანე კენანის ფანტასტიურად წინვალე ამერიკელი დიპლომატის ესე იგი ის მოგონებები, ის იყო საბჭოთა კავშირის შეკავების დოქტრინის ავტორი, ცნობილი გრძელი ტელეგრამა, რომელიც მან 46 წელს გააგზავნა, ყველაფერი ჩამოაყალიბა, უსაშველოდ ნიჭიერი და ძალიან მაგარი პროფესიონალი, ის პირდაპირ წერს 1998 წელს მაისში, როდესაც სენატმა მხარი დაუჭირა ნატოს გაფართოებას, მან პირდაპირ დაწერა. ეს არის ახალი ცივი ომის დასაწყისი. ეს არის ტრაგიკული შეცდომა და мама დამფუძნებლები ალბათ საფლავში გადაბრუნდებიან. აჰა. გამიგეთ რა, ამას ვინ ამბობს? ერთ-ერთი გამორჩეული ამერიკელი, ხო? გამორჩეული იყო ის, მართლა გამორჩეული. და ნატოს გაფართოების მომხრეებიო დაიწყებენო, აი ახლა როდესაც რუსეთს ცუდი რეაქცია ექნებაო, რომ ახ ხედავთ რანაირია რუსებიო. არ და ძინავლეში ასე არ არისო, ხო? რუსები, ამერიკელები, ჩინელები, ინდოელები, ქართველები, ხალხია ეს, კულტურებია, თავისი წარმოდგენებია. სად იწყება პრობლემა? როდესაც ვიღაცა ვიღაცის ბოსტონში შევა. ხო, აქ ერთ საინტერესო რამეა, ახლა ეს კონტექსტში, ეს დანარჩენი ნიუსები რაც იყო ბატონ დემურ.
ერთ-ერთი იყო იმაზე, რომ უკრაინას ფაქტიურად უარი უთხრეს საბოლოოდ, ნუ რეალურად ლაპარაკი 30 წელი შენ ნატოში ვერ შეხო. ეს არის უკრაინის, ჩემი აზრით, აი ყოველგვარი იმედების ნგრევა. ეს ნაცია, თქვათ, ერიხო მარტო ის არ არის, არა მატერიალური ნაწილი ამ. მე წარმომიდგენია ეს რა საშინელი განცხადება ახლა უკრაინელებისთვის, რომელმაც უზარმაზარი მსხვერპლი გაიღეს და აღმოჩნდა, რომ ეს მსხვერპლი ფუჭს ვერ ვიტყვი. ნახეთ, აქ არის ერთი ძალიან მომენტი, ძალიან სერიოზული მომენტი, რომელიც ქართველებში კარგად ცნობილი არ არის. ეს არისო ზელენსკის ხუნტის, მოდი ასე ვთქვათ, პროვოკაცია. ხუშტური, ხო? ხუშტური. იდეოლოგიურად ძალიან ძლიერი 30 წლიანი მომზადება მიმდინარეობდა და ამან განსაკუთრებული მიიღო მასობრივი ხასიათი და პლუს ნატოს ინსტრუქტორები უკვე იმ ცნობილ ჯგუფებს ამზადებდნენ 2014 წლიდან. როგორც კი 2022 წლის 24 თებერვალი მოხდა, 10,000-ობით მოხალისე იდგა, უზარმაზარი რიგები იდგა გამწვევ პუნქტებში, იმიტომ რომ იდეოლოგიამ და თანაც იცით შენ კარგად იცით, რომ მასკალებისა და აი ეს კონფლიქტი არსებობდა. ეს არის სასწაული რაღაცა და იმან რომ მასკალების წინააღმდეგ გიბძოლებენ და დააჯერეს, რომ მოსკოვში პარადი იქნებოდა, ახლაც რა გამოვიდა, იცი, ბოლო გამოკითხვა არის. დასავლეთ რეგიონებში უკრაინისა 52% უჭერს მხარს ომის გაგრძელებას. წარმოიდგინეთ, აი სულ ერთი კვირის არ არის ეს, სულ ახალ რამეს გეუბნები. აღმოსავლეთ რეგიონებში, სადაც ჯერ კიდევ 46% უჭერს ომის გაგრძელებას. კოლოსალური ციფრები. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, შეიძლება ერი იდეოლოგიურად ისე იქნეს გორებრივად კორერი გირებული, კორე გადახრა მოხდეს, დევიაცია მოხდეს, რომ მან თავისი მომავალი არ გათვალოს და ეს მაშინ ხდება, როცა ერთს ღალატობს მისი ინტელექტუალური ნაწილი. იმიტომ რომ ეს განგაში უნდა ატეხოს ინტელექტუალურმა ნაწილმა, მან უნდა იცოდეს თუ რა საფრთხეებია. ტრაგედიის წინაშე დგავართ, აი სული შემძრელია რაც უკრაინაში ხდება და ამის დასასრული. ეხლა როგორც ბოლოს დაიწერა შეერთებული შტატების ერთ-ერთ უპირველეს გამოცემაში, ბაიდენმა არ უპასუხა პუტინის ზარს. პუტინი ყველანაირად, ესე იგი, ნიშნებით მიანიშნებდა და კი იცი განცხადებები, რომ პრინციპში ამბობდნენ, რომ დიალოგისთვის მზად არიან, ხო სწორია? ფაქტობრივად, ეხლა დღევანდელი ვაშინგტონ პოსტი რომან აიღო, აი მე ამოვიღე სტატია და დავდე გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელის, რომ ჩვენო დროში აუცილებლად მივალთ ნატოს ინსტრუქტორების ოფიციალური პირი ამბობს, ეს ოფიციალური პირი, ეს ხო ვიღაც არ არის, სამხედრო უპირველესი პირი ამბობს, რომ ჩვენ ნატოს გავაგზავნით იქ. თუმცა გადაცმულები ჯარისკაცები იყვნენ, დიდი ხანია თელი რამშტეინის ბაზა მუშაობს, თელი დაზვერვა კოსმოსური უკრაინაზე, მაგრამ არაფერმა არ უშველა. ვერაფერი ვერ უშველის, მაგრამ ამ გლობალურ მიზნებს ეწირება ერი. 45.6 მილიონი ადამიანი იყო ოპერაციის დაწყების წინ. ამ უზარმაზარ ერთს დღეს სრული კატასტროფა ელოდება. ხო, და ეს როგორ შეიძლება დასრულდეს ყოველ შემთხვევაში? ნუ აი ორი ვარიანტი. ხო. არის, ნახე, ღიაწერენ, ნახე ამერიკელები, აგლოსაქსი, ხო იცით როგორია? თუ შევატყობთ, რომ უკრაინაში რუსები იგებს, მაშინ ვაიძულებთ უკრაინელებს დაუჯდნენ მოსალაპარაკებას. მოსალაპარაკებას. ეხლა ეს ნიშნავს, რომ შენ მაშინ რუსებსაც უნდა აკონტროლებდე, ხო, როგორ ახლა შენ როცა მოგინდება დაგიჯდება ის? დაგიჯდება ის. ამიტომ ორი ვარიანტს განვიხილავ მე. 300 წელია, 30 წელს თუ მოვაცილებთ იმ სტალინის პერიოდს, როდესაც რუსეთი იყო დასავლეთის სრული ყმა.
ის რომანოვებიც ევროპული ცნობილი ფრანგულად ლაპარაკობდა რუსული ინტელიგენცია. არა, არავის არ რუსებთან კავშირი არაფერი არ ჰქონიათ მათ. იყო თვალი ამ რუსეთთან, ხო იცით, ამბიციები ბიძაშვილებიც ერთმანეთს ეომებოდნენ, იმიტომ რომ ამბიციის ამბები იყო, ხო? 300 წლიანი ყმა საბჭოთა კავშირში ჩვენ რაც მოვესწარით, ყმეები ეს გორბაჩოვი, შევარნაძე, ესენი მაკდონალდსის რეკლამაზე და იმაზე იყვნენ, იმიტომ რომ პროვინციელი ხეპრეები იყვნენ და არა პოლიტიკოსები. და რა მივიღეთ ჩვენ? ჩვენ მივიღეთ ის, რომ ჩვენ დავდექით ამ რეალობის წინაშე. გვაქვს ცოცხალი მაგალითი უკრაინისა. ჩვენ გაცილებით უფრო ძლიერი ხალხი. რეფლექსია ხდება ამის, აი მე უცუატყოფ არავინ არ იძახის. რეფლექსია ხელისუფლების დონეზე არ ხდება, მე ვთქვი თავის დროზე, რომ ერთადერთი რისი იმედი შეიძლება ხელისუფლებისა კონდეს, საკუთარი ტყავის გადასარჩენად რაიმეს თუ გააკეთებს. ეს პოლიტიკური აზროვნება არ არის. მე ვერცერთი ინტერვიუ, ვერცერთი ბრიფინგი, ვერცერთი პრესკონფერენცია ვერ ვნახე, რომ პოლიტიკური ლექსიკის გამოყენებით სიტუაცია ფასდებოდეს. ეს არ არის ყოფითი დონიდან დანახული დასანახი მოვლენები. აი ვიღაცა წერს, რომ აი ახლა მე როცა ვთქვი, რომ ეს ვერ შევა, მტერი ხარ, დაწერეს, ხო იცით, რა ეს ამ მტერი და ესე იგი, ჩემნაირი მტერი არ მოუშალე. თქვენზე? ხო. ამ ქვეყანას, მარა კიდე გეუბნებით, მე საჯარო პირი ვარ, მე ვიცი რას ვაკეთებ, მივდივარ ამ დაპირისპირებაზე და მზათა ვარ, რომ ლანძღონ, იმიტომ რომ ეს ლანძღო ჩემთვის არ არის, ეს არის როგორმე გავარღვიოთ იქნებ, ის არ მოხდეს. მე მახსოვს ჩემს მეგობარს, მე ძალიან ბევრი მეგობარი ვყავს უკრაინაში, მე ჩემი საქმიანობით ყველაზე უძლიერეს ადგილებზე ვარ ნამყოფი უკრაინაში, ფანტასტიკურ, მათ შორის კაბე იუჟნიშიც, რომელიც საოცარი რამე იყო და იქ ინსტიტუტი. ხო, ეს რაკეტებს ვაკეთებ. კიდე გეუბნებით. და ერთი ძალიან კარგმა უკრაინერმა მოწერა, რომ ჩვენ წავაგეთ და იქნებ თქვენ არ დაუშვათ ეს შეცდომა. აი ეს ჟურნალისტის ის როა სტატია ახლა ეს. ეს არის მე გეუბნებით სულ 2 წლის ამბავს, როდესაც აი ახლა ჩვენ გამოვაცხადეთ. ძალიან მაგარი გულიანი უკრაინელებს მე ვცხოვრობდი ბოლო 6 თვე და უკრაინელის ბუნება შესანიშნავად ვიცი. ხო რა თქმა უნდა, ჩვენ წავაგეთ. ჩვენ არ უნდა წავაგოთ. ეს არის ფანტასტიკური ქვეყანა, კიდე გეუბნებით. ამ სანქციებზე და ამ შეიგდეთ საკუთარი ძალა. რანაირი ქვეყანა გვაქვს? ვერ ვლით, ჩვენი ბრალია. ეს არ არის მასონების ბრალი, ქართველების ბრალია. მაგრამ უნდა გავარღვიოთ, იმიტომ არსებობს საღინაწილი. ეს უნდა გავარღვიოთ. რას მივიღებთ ჩვენ ამის სანაცვლოდ, ტყვიას შუბში თუ სხვა რამეს? ეს არის მეათე ხარისხოვანი. იმიტომ, რომ ამ ქვეყანას ყველაფერი გააჩნია იმისთვის, რომ ძალიან ღონიერი ქვეყანა იყოს. ახლა არჩევანი ჩვენზეა. ხო ხედავთ, უზარმაზარი ქვეყანა დაიმცირა თავი შენ წინაშე. რას არ მოვიდგენდი ამას, რომ შეერთებული შტატები ისტერიამდე მივიდონ? ვისთან? არ შემდგარ სახელმწიფოსთან, დანგრეულ მონგრეულ სახელმწიფოსთან, სასაცილო პოლიტიკოსებით, სასაცილო პრეზიდენტი. კიდე გეუბნებით, ევროპა ეს ძლევამოსილებიდან არაფერი არ შემორჩა. კლასიკური ევროპიდან არაფერი არ, ევროპაში ერთადერთი მიჩუმებული კონსერვატორებია, რომლებიც მალე გაიღვიძებენ, ხო? რა ამბავი ატეხეს? ვის მიმართ აკეთებენ? ვის ემუქრებიან? საცოდა პატარა უსუსურ ქვეყანას. კიდე გეუბნებით, დამარცხებულები არიან. აი გეუბნებით, წმინდა პოლიტიკური შეფასებით და წმინდა აი როიწვიან სარი შეფასებით, დასავლეთი და შეერთებული შტატები საქართველოს წინაშე დამარცხდნენ. რაც მათ დაუშვეს ამ იდიოტიზმის გამო, რომელსაც ჰქვია სიაფანტზე სიაფანტი კანონი, რომელიც მათ არაფერს არ ზღუდავდა. აბსოლუტურად. არანაირად არ ზღუდავდა, მაგრამ ეს ყველაფერი იყო. ახლა ქეთან დასკვნა, რა პროცესები თბილისში მიდის, თავიდან ბოლომდე არის გარკვეული პროცესები შენიღვა და ამაზე ვისაუბრეთ დღეს.
ის რომ საქართველოს პრეზიდენტი არის ბიძინა ივანიშვილის მტერი და ძირს უთხრიც მას და საქართველოს მიყავს დიადი ევროპისკენ და ბიზნეს მიყავს რაღაც რუსეთის ჩელაბინსკის ეს უკვე ბიზნეს რო რუსეთში მიყავს საქართველო ესე იგი ეს არის ბოლომდე დაშტერებული ხალხის ესე იგი ნარატივები რომელიც ჩაუნერგეს მას ახლა არ გვინდა თქმა ბიზნა რას აკეთებს სინამდვილეში ხო სწორია ყველამ ყველაფერი იცის ხო რა თქმა უნდა ბიზნა არის ლობი გარკვეული ლობი ყავს მაგრამ ეს რუსები არ არიან თავისავად ცხადია, ხო? ეს სხვა თემაა, სხვა დროს ვისაუბროთ. ესე იგი, რა გამოდის? და რატომ არ უნდა მოვერიდოთ ჩვენ არაფერს? რა უნდა გვე? კიდე გეუბნები, მზათავარ მივიდე 50000 კაცთან, 150000-დან და დაველაპარაკო თუ ეს ქვეყანა უღირთ. მე ვარ უფროსი თაობის კაცი, რომელმაც გავიარე ფანტასტიკური გზა მოხდა ასე, კომპლექსურად, სულ სხვადასხვა სფეროებში. მოვედი აქამდე, მინდა ჩემი ქვეყანა, მინდა ახალგაზრდები, განათლება, მეცნიერება, ამაშია საქართველოს მომავალი და ჩემი ახალგაზრდები დგანან იქ და არა რუსულ კანონზე ისახიან. ბიჭებო, გოგონებო. იყენებენ და გათხოვებენ. დღეში ხათ არც იცით რა ხდება. არ იცით რაც ხდება. თქვენ უ კულისებში შეგახედოთ, ახლა შეიძლება რა გააკეთოთ, არ ვიცი, ვერ შეგახედებთ, აკ, მაგრამ მე ვიყავი ამ კულისებში და ახლა მოგმართავ თქვენ. არა ხარ თქვენ და მსოფლიოში არ არსებობს ქვეყანა თქვენი ასაკის ხალხი პოლიტიკაში არ ყვეოდეს. არ არსებობს ასეთი ახალგაზრდა სხვა მიზნები აქვს, სხვა საფეხურია, ხვალისთვის ამზადებს თავის თავს და თქვენი დრო რომ მოვა ეს ქვეყანა უნდა მართოთ. არ არსებობს ახალგაზრდები რომელიც გეოპოლიტიკაში ერკვეოდეს ახლა ღრმად ხო ღრმად ხო ესე იგი მოტყუებული ხართ მოტყუებული ხართ ან პროვოკატორები ხართ თქვიეს არის აბონარიდები ჩემი გამოსვლიდან დევს ინტერნეტში კიდე გეუბნებით მე არ ვფიქრობ რომ უდიდესი ნაწილი მოტყუებული არიცი რა ხდება რა რუსეთი რის რუსეთი სადა რუსეთი არის შენი მეზობელი გიყვარს არ გიყვარს რა მნიშვნელობა კაცო რა მნიშვნელობა აქვს? შენ გუნდა იცხოვროს სამხრეთ კავკასიაში, თუ მივდივარ სხვაგან. ო, ნამდვილად. კი, მაგრამ რუსეთი რატომ გაქვს? კითხოსა. რატომ გაქვს რუსეთთან? ნომერ პირველი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა იგია, შენი ყველაზე დიდი პარტნიორი და ის სუსულელე ხელშეკრულება გაქვს, არაფერი. აი, სუბტასიაბანდი ხელშეკრულება. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება რატომ არ არის ევროკავშირის საქართველოს პირველი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი? სად არის ევროპული ინვესტიციები ქართულ ეკონომიკაში? სად არის ინვესტიციები სიგლახეში, სიდამპლეში? ხო სწორია? იმ არასამთავრობოებში, იმ პარტიებში, იმ სიგლახეში, განათლების სისტემაში და ასე შემდეგ. მოვერევით ამას? გვექნება საერთოდ არ მოვერევით? სულ ცოტა ხანში ხაზოსვამ გაეროს განსახლების კომიტეტმა 2050 წელს საქართველოს დომის დასაწყისი გადმოიტანა 2012 წლისათვის. ხო, ეს ამზიმე ამბავე. ახლა ძიმეზე კი არ არის, ეს არის დასასრული. ამაზე ლაპარაკობს ხელისუფლებაში, ვინმე ჩემი პრეზიდენტი, რაც ლაპარაკობს რუსულ მონობას არაო, ხო? ამას რა ქვია იცი? ჩემთაობაში ქუთაისელი საქმიანი ბიჭები ხო იცით იქ? კრიმინალები ესენი მოსკოვში ცხადია 70-იან წლებს გეუბნებით და ფულის პაკეტებს აკეთებდნენ აქეთ-იქეთ. ხო. კუკლები, კუკლები ხო და კიდე რა, ესე იგი სასტუმრო რაციაში ნოხი მიყიდეს უზბეკს. ეს ნობილი ნობილი ამბავია. ამას ქუთაისურ ენაზე ქვია აჯო. აი, ჩვენი პრეზიდენტი, ჩვენი ხელისუფლება ქართველებს დღეს უკეთებს აჯოს. კარგი ბატონო დემო, დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ და რევან, დიდი მადლობა გადაცემისთვის და მაყურებელსაც დავემშვიდობოთ, ხო? უღმასი მადლობა ბატონო და მოგზანებისთვის იმედი მაქვს რომ მალე გიხილავთ კიდევ ჩვენთან სტუმრად და მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა
Thank you.